გამარჯობით მეგობრებო, მოგისალმებით ყველას. პირველ რიგში დიდი მადლობა მობრძანებისათვის. და გეტყვი თავიდანვე, რომ პირველად მიმყავ შეჯიბრი და ძალიან უგამჟით გთხოვთ. მოკლედ, დღეს აქ შევიკრიბეთ, ვინაიდან გაჩვენო ჩვენ ღირსეული ბრძოლები, ღირსეული მებრძოლები და კარგი შოუ გიჩვენოთ. იმედი მაქვს და ვიმედოვნებთ იმას, რომ ყველას მაყოფილს დაკავებთ. პირველ რიგში მებრძოლებს გთხოვთ, რომ მოემზადოთ 10 წუთში დაიწყეთ პირველ ბრძოლას. დღევანდელი ჩვენი შეჯიბრის არსი და ჩვენი შეჯიბრის მიზანი არის ის, რომ საქართველოს პოპულარიზაცია გაუწიოთ ჩვენ სპორტს, კერძოდ შერვალთა ბრძოლებს და კიკბოქსინგს, რომელიც პროექტი დაუწყე ჩვენ კიკბოქსინგს საქართველოში მოკლე ხელდათმანებით. ეს სტარდება მხოლოდ იაპონიაში დაწერეს ONE ჩემპიონშიპი და მეორე ორგანიზაცია ვარ ჩვენ AGC Alpha Green ჩემპიონშიპი, რომელიც ამ პროექტის, ასე ვთქვათ, წარმოება დაუწყეთ. AGC და Roof Development არის ამ დღევანდელი ღონისძიების ორგანიზატორიც, ჩვენი გარემო სპონსორი Roof Development, დიდ მადლობას მოახსენებთ მათ. და ჩვენი შეჯიბრიდან შემოსული ბილეთები შემოსული თანხი და ვეხმარებით ხობის საკვირაო სკოლას. ახლა კი ერთი სამწუხარო ამბავი უნდა გითხრათ. გუშინწი დაკრძალეს ხობის საკვირაო სკოლის ერთ-ერთი მოსწავლე 16 წლის საბა ჯანჯღავა და ყოველას გთხოვთ, რომ წუთიერი დუმილით პატივი მივაგოთ მის ხსოვნას. დიდი მადლობა მეგობრებო. კეთილი, დღეს შემოსული სანხა გადაეცემა სულად დაღუპული საბა ჯანძღავას ოჯახს. მეგობრებო, დღეს ამ სოფლიოში უპირატესად ჩვენება სპეციალურად ქვენთვის, ვინაიდან პირველი და მეორე ბრძოლა ტარდება კაერთის წესებით ოქტაგონზე. ბავშვებს ასეთი სახით ბრძოლის დღემდე არ ჩაუტარებია და შესაბამისად ჩვენ ვართ პირველები, ამიტომ გთხოვთ დიდი აპლოდისმენტებით შეხვდეთ მონაწილეებს და გავამხნევოთ ისინი. მაშა სადამე თხოვ წითელ კუთხეში გაემზადოს მებრძოლი არსენ პეტრენკო, კლუბი Alpha Green Georgia. და მისი მოწინააღმდეგე გაემზადება ლურჯ კუთხეში ნიკოლოს კურტანიძე, კლუბი Iron Lake. სანამ მებრძოლები მოემზადებიან, თქვენ შეგიძლიათ ისარგებლოთ პირველი 50 კათხა ლუდი არის უფასო Alpha Green Beer, შეგიძლიათ ისარგებლოთ ბარით. აგრეთვე არის Iron Burgeri, თუ მოგშვდებათ შეგიძლიათ მიბზანდეთ. ლეთქასთან ასაობა არის, რომ ნერდოს არავინ არ შეეხოს ძაში.
Вообще, чем из ворот, чем из ворот, чем из соли, чем из соли, а чем бы ушла дарал. Не проблем, да. Дай, мир дулит, да дуй. Да. Massaj adamın. Tüm massaj adamın logo çağırdı.
კეთილი წარმოგიდგენ პირველ ბრძოლას. წითელი კუთხე. ეს იქნება უპრეცედენტო მოვლენა 18 წლამდე ასაკის ბავშვებში. ოქტაგონზე პირველად კიბოქსინგი კაერთის წესებით. მისი ასაკი არის 16 წელი. წონა 60 კილოგრამი. 175 სანტიმეტრი. კლუბი Alpha Green Georgia. Arsen Petrenko. ისინი ხსნიან ამ საღამოს. ჩემგან ხელმარჯვნივ წითელი კუთხე. მისი ასაკი 16 წელი. წონა 60 კილოგრამი. 175 სანტიმეტრი. კლუბი Alpha Green Georgia. Arsen Petrenko. ჩემი მოწინააღმდეგე. ლურჯი კუთხიდან. ასაკი 16 წელი. Zona 60 kilogrami, a 78 santimetri. Klubi Aeromed, Nikolas Kutanidze!
ოჯახმა. მეგობრებო, პირველ ძოლის გამარჯვებული არის ეთნიკური ნოკაუტით ნიკოლოზ გურტანიძე, კლუბი არიონი. ეძოლებს დააჯილდოვეს ეიჯიშის პრეზიდენტი ვალერი გელაშვილი. Come on, let's go.
Do this shit, music is the bag, I'm the pugilist, specialist, on the precipice, nod your head to this, smoking dirty shit, reverence as I reminisce, wanna represent the thugs in the party, put a shawty, make them wanna move their bodies, speaks taught me, always move with the army, even just the army of me, and doing properly, I represent for all the underground kings, all around the world, I've been doing my thing, I represent for all the underground kings, all around the world, I've been doing my thing, boy, give a fuck is what you doing, it's the newest shit, do this shit, music is the bag, I'm the pugilist, specialist, on the precipice, nod your head to this, smoking dirty shit, reverence as I reminisce, wanna represent the thugs in the party, put a shawty, make them wanna move their bodies. Speaks taught me, always move with the army, even just the army of me, and doing properly. I represent for all the underground kings, all around the world, I've been doing my thing. I represent for all the underground kings, all around the world, I've been doing my thing. Born I in the PECNT, born I in the PECNT. I represent for all the underground kings, all around the world, I've been doing my thing. Thank you.
şimdi. Sadece biz sahip o kadar da değil mi? Bu ne bir supiyata sobit? Gay marjua, mevzuma, uçu kutkidan, David Parayani, Tobi Mezzali. Hoca bu sadece doğru değil, sesle değil, lanetli cevap veriyor. Keep it alive, my
your head down and join the festivities. Overcrowd the house like lockdown facilities. Bitches be quick to give me brains while I piss the rain. Going in without my dick like a stock exchange. Rearrange the whole game with my rugged sound. Won't even say your own name when I come around. Stay on top but remain from the underground. Tennessee, and we all in the family. Rearrange the whole game with my rugged sound. Won't your own name when I come around. Εκδικούρι νοκαούτι. Καϊμα τζουά. Νίκα κουβέ καζούμα κουβί τελουσιένι. Νίλο τζοτνά. Potential mistress. I'm right. Make sure that I stay tight. Cause tonight I might meet my next ex-wife. The big chief dipper. If they be using dick like a pizza. I'm running through and money come out. Running your mouth. I have somebody running your house. Follow your spouse. I have a little fun in the house. It was bound to happen. I came to give you what you lacking. Whenever you hit them, other niggas back and rockin'. Chain stadiums, palladiums, crack radiums. My whole skeleton is built to titanium. Drop top, in it on 20. Using rappers like crash test dummies. Stacking real estate and money is funny. Things change overnight when you thinking right. I think the odds like I did on his first wife. Rearrange the whole game with my rugged sound. Won't even say your own name when I come around. Stay on top but remain from the underground. Rearrange the whole game with my rugged style. Won't even say your own name when I come around. Stay on top but remain from the underground. I'm on this Los Angeles, Los Angeles, probably possessed the world. How does it feel? My special effects hit the chain up your neck. The man of respect. Now your conversation sounds strange to me. Looks like everybody around me done changed but me. I stand alone on my own 2 feet. Stab a track, strangle the beat. Restless, no time to sleep. Niggas be weak. I'm concrete like Benjamin Grimm. It's a very thin line between the foe and the friend. Straight to the gym. Not these niggas again. Cause back my face, spot, slide right in. I ain't trying to see nothing but progress. Regardless, home of the heartless. Move right, remain cautious. Represent me. I just sat down with Nick over there. I'm glad to have you get me with kids all that. Ο κοίταλος έπισε ο ουρτάζολος. Έτσι όλα είχνε πασάμε χωρούω. Τα σε σαβάμισα, τα αμζόλαση. Ήταν που για τζαούλια. Ουσιά ούτε ήταν τζαούλι. Τα πιτώλη κούτχε. Λουλούκα κουλετάλη. It's the one and only Eagle Double G. Da-da-da-da-da. You know I'm mobbing with the D-R-E. Yeah. You know the West Coast is back for all you suckers. What's up in the air? What's up in the air? Yeah. What's up, no. Top off, right off, yeah, I'm burning it up. DPGC, you should be turning it up. CBTLBC, yeah, we hooking back up. And when they bang this in the club, baby, you got to get up. Cause we love homies, yeah, they giving it up. No lie, yo lie, what we living in. I'm missing what you now, that get one put the shoe. Yogi's rapping it up. Just looking at me strange, but you know I don't care. Step up in the smoke, what? Just that's why you're coming in. In the crib, mom. Drop it like it's hot. Drop it like it's hot. Drop it like it's hot. When the pigs try to get at you. Park it like it's hot. Park it like it's hot. Park it like it's hot. Get an attitude. Pop it like it's hot. Pop it like it's hot. Pop it like it's hot. I got the room in the morning and I'm pulling short down on the school bus. Cause I gotta go to home. I'm a nice dude, some ice cream, see these ice cubes, see these ice creams. And I shall sat down there. $1 million boat. Там ноги гек медзоти толкотхеши. Миси асаки яоци цели. 66 килограмми, а 75 сантиметри. Клуби Алфа Гри Джорджия, Лука Гуледани! Да, миси моти на обега улткотхеши. Миси асаки яоц на ори цели. 66 килограмми, а 73 сантиметри. Георги! Τρέπαιζε! Τσόλις τάωρη αρβίτρι σώτα αρβίτρι. Park it like it's hot. Park it like it's hot.
spark it like it's hot. Get an attitude. Pop it like it's hot. Pop it like it's hot. Pop it like it's hot. Got the Romeo on and I'm throwing Sean down in like the best pictures. I got it going on. I'm a gangster, but y'all knew that. The big boss dog, yeah, I had to do that. My backside, and only on the left side. Yeah, that's the side. Ain't no other way to play the game the way I put it. I cut so much you thought I was a DJ. Two, big one, yep, three. S C and double low, P E double G. I can't make it straight. Hey, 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 hey. Go, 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 go. Where the hell is he? Thank you.
აპლოდისმენტები მეძოლებს.
sense. I'm this mess that we made. It's cold. I'm shelter. Gotta run for shade. It's cold. Still Snoop Dogg and D.I. Guess who's back? Stick. Still doing that Andre. Oh, for sure. Yeah. Check it out. It's still Dre D. AK. I'm going to change the situation. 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 I'm going
რომელიც მეექვსე ბრძოლას. წითელი კუთხე, ნიკა კალანდაძე! First of all, fuck your bitch, and quit your claim. That's why when we rock, we quit the game. You claim to be great, now fuck your life. We brought some black balls, it's fucked life. You try to see me, we cross my wrist. We just call the juice drop, some long ass bitches. We keep on coming, we're running for your shoes, baby. Niggas buzzing in the booths, you know the rules. No season, go and tell me, I'll leave the country, you can ask. Just me, please, now you deceased.
do it, police with the shit. I'm gonna get you in the seat, yo. I'm gonna tell you, back the fuck up, you get smacked the fuck up. That's how we do it on our side. Any niggas from New York that wanna bring it, wait a second, we bring drama. Fuck you and your motherfucking mama. We gon' kill all you motherfuckers. Now when I came out, I told you it was just about me. Everybody had to open their mouth for the motherfucker up here. But it's how we gonna do it. Fuck my beat. Fuck Biggie. Bad Boy is a staff, regular label, and it's a motherfucking crew. And if you want to be down with Bad Boy, then fuck you too. Gino XL, fuck you too. All you motherfuckers, fuck you too. All of y'all motherfuckers, fuck you, die slow, motherfucker. My phone make sure all y'all kids don't grow. You motherfuckers can't see us or see us. You motherfucking thug life rides by side till we die. Out here in California, nigga, we born and we'll bomb on you motherfuckers. We do our job. Think you mob, nigga, we the motherfucking mob. Ain't no fuck killers in the real niggas, all you motherfuckers fuckers. Our shit's go triple, four quads, you motherfuckers. Niggas flashes, our staff got guns in their motherfuckers back. You know how it is when we drop records in the back. Niggas can't feel it, we're the winner, fuck em. We Bad Boy kill. You fucking with me, nigga, you fuck around with a seat, y'all. I'm gonna tell you, you better back the fuck up or you get smacked the fuck up. That's how we do it on our side. Mildy Rowdy! Bomb, if the city making play. Oh, pull my finger, you feel the same way.
energilerin. Thank you.
ამით შემდეგ ბრძოლას სახანოს მეშვიდე ბრძოლა წითელი კუთხე ასლან მარგალიძე stretch money to me you understand that hot lava ჯეპი დიმუშავე, მარცხენა მარჯვენა და გადი. აიგრე. ზემე, გაგოდრიობი, აეცე. აი, მეორე ხეს, აეცე. გადაძორი. მიაცაგი წინ. ზემე, ახლა. აგრე, ზემე!
zemy! A słuchaj zemy! A znowu i tak, na zchęna i tak, na zchęna i tak, bo się grały! Gadacie, kiedy ja to zemy! Zemy, a gry! A gry, a gry, a gry! Pechy, pechy, zemy! Pechy, mi gaszali! Pechy, gaszali! A gry, a gry! Ай, Асал, веру чинаус, мокаче пеке бишески. Воу-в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 оу. Мельгони санаха уби бзола, гаанхнелат ме бзолоби! Гаанхнелат ме бзолоби! Мат ме тиша руцилиак! Ուշավ է դիստանցիազը, կլետկացան արմի խույտը, այստան դային խալա ուկարնախը, այս է, այս է, հեկական խելիտ, խելիտ ասվան, խելիտ եմ ուշավ, խելիտ հավուշ, ախոս արմի խույտը, գզելի, այստան առաջավ, առաջավ, չեն Ասլան, որիան, այգրի, Կարգիտ, սխա շաժի բրի արի գոբաս, սխա արի, սխա, իմի տոց ասեղս արբիտրի գատացքես չեն իշտաս, մի եկեպս կուղա շամոգը թուսա չերու արի, ակամ դեր աստարդե բոտը իս արար, յակ սխա նայի հետ խտեպա, տաբոտիս մետարդի մեր ձորեց! Աստան ուտքի, մաչ են այգրի,
No, extra round in the double digit is in the Հագիպ զողոն իմ դինարովց դեպի ուտան դեպի արյան, որի ետա բողոն դեղի խարջեպիան։ Եվ զողան անդիոտ իմսախույի է, չու ենգա շեգեպաս դա գոյչի դգոմաս։ Մարջույնը մարձխենա խելի, իտաքվ է բիորի ու է շելի է, էք խելի աշի է տանիրով։ Այս է ասլան։ Ակտրակի գացի է խելի միտ գայիքնի ասլան։ Ու գայիա։ Այգր է, սուտ սեմի, ասա, սուտ սեմի, շեգիցի լիա մետի։ Բերուրակ մետի ճանի Aslan, majun da atriyali traki, majun da atriyali traki bicho, majuni traki, majuni vaes, majuni, majuni, oh, aegri, aegri, da kama kule, aegri, aegri, kajuri, kajuri, neti aktiru, ama nezoreps, neti aktiru, aslan, distancia sumi. Distancia de cero. Aslan, apetri, aslan. Oh, aegre, miyakare, mujtebi miyakare. Mujtebi da aese, arga ušva, arga ušva. Ceme, seo, ceme, ceme man. Aegre, su ceme, aslan, imena ceme. Hey!
Kev. Nu go, gadi, gadi. მეტი აქტიურობა მებზოლებო, მეტი აქტიურობა, მეტი შეგიძლიათ. აი, გასპირი. აი, კისერი დაუჭირე, აი, კისერი დაუჭი, აუგე კისერი. მარცხენა ბეკი გაშალე უკანასონ, აი, გაშალე მარცხენა ბეკი. ასო წინწინია ძაი ძაი ჰო ჰო აი აი კრი ეხა მოუჭირე ფეხები უკან გაშალე უკან გაშალე უკან გაშალე ფეხებ ფეხები უკან გაშალე აი მოუჭირე და გაშალე ასლან დაწეკი ასლან ძის დაწეკი ფეხები გაშალე თავი ამოკაჩე და ტრაკი გაშალე თავი გაშალე დავაი ეგრე ეგრე ჭიჭინებს დახცე შენორბინე ადეკი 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 ადე ცემე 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 ლაუდიურა კარგი გასასვლელი კონდა მეორე რაუნდს ეს ორი დაბიუტატი დოლეს გავწელას აჩვენებს ვიდრე ზოგიერთი გამოცული მებრძოლი ხარი დაუჭიროთ მან დაბადის მეტები It's the one and only Kiko Double G You know what I'm about with the D-R-E You know the West Coast is back for all you suckers Put something in the air Put it in the air Stop, no. Stop, y'all, by the wall, yeah, I'm burning it up. DPGC, you should be turning it up. CBT, LBC, yeah, we hooking back up. And when they bang this in the club, baby, you got to get up. Cause homies, love homies, yeah, they giving it up. Well, don't lie, yo, lie, boy, we living it up. We're making chances while we dancing in the party for show. Slip my girl up. When she crappin' the back door Chick is lookin' at me strange, but you know I don't care Step up in the smoker, what? Just a swing in my hand Trick or talkin', quick wall, beat you down with the sink Take a f*** or some grip and take this f*** on the jet Out of town, put it down for the father of crack And if you happen to get cracked, trick, shut your trap Come back, get back, that's the part of success If you believe in the S, you believe in the strap It's the one and only D.R.E. Rainbow. ასლა წინ და ეს ხელი სო დისტანცია ხედავ გაუში მარცხენა მარჯვენა ჰო ასლა ნუკი არ გაჩერდე უკი და და სეკუნდები შეკარონდეს როი და გაუშვა სა აგა შეიძლება აი გასა ცემ ასა ცემ იმენა ცემ ასა მარჯვენა იდაყვი აი შეწევ მარჯვენა იდაყვი მოკაჩე შეცხედა იდაყვი გლიჩი აი ესე კიდე აი ესე კიდე სო ასა იდაყვი შეხე ხელებით მიაწაკი ხელებით მიაწაკი და ფეხები ჩემსკენ წამოდი აი სო ხელი გადააგდე ასა აიგრე გადააგდე წინ გადააგდე აი ესე აი ესე გეჭიროს აი ესე სო აი ბიჭი ხარ კიდე გაუჩერე ხელი ასა ეხა გამოძველი მოძრაობასო დაიწყე იქით გაძველი გამიგე მარჯვენა ფეხი აბაზე მარჯვენა ფეხი აციე მარჯვენა ფეხი არ დაადებინო მარჯვენა აი ეს აციე მარჯვენა ფეხი აციე მარჯვენა აცი აი ეს შეეკარი ასა ასა შეეკარი არ მოუშვა შეეკარი აი ეს შეეკარი აი ეს დაი ბიჭი კარგად გიჭირავს კარგად გიჭირავს აი შეეკარი ასა უფრო მეტად შეეკარი აი ეს შო ასლან კარი ფეხები კარი შეთხას და გაიქნიო. დაი ასლან ხიძე გაიქნიო.
ასე უშ, აი ეს კარგად დიჭირავს. კარგად დიხვას. აი შეაკრევინო, ხელი ქვევიდან შეუცური ასლან, ხელი ქვევიდან. მარჯვენა ფეხი აწი ასლან. ასლან მარჯვენა მუხლი გაუში ტანში, მარჯვენა მუხლი ტანში გაუში. მარჯვენა მუხლი ამოვაში, მუხლი. აი აი ეს, ო ო აი ეს იმუშავი ასლან. აი ეგრე იმუშავი, აი ეგრე, კაი ბიჭი ხარ. ჰო ჰო ჰო. დავა ერთი მეორე ყველა მხარეს. ასლან შეგილი ასლან მიდი. გავუხნეროთ მეგზოლები, გავუხნეროთ მესამე რაუნდი მიმდინარეობს. და არც თუ ისე დაბალი წონა აქვთ. ასა გადაატრიალე. ო ო ო ო აი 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 ისვა. ატე! ასა აცი აცი აცი. აი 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 ო ო ო აი ასო ნადეკ, იმენ ნადეკ, იმენ ნადეკ. აი ეგრე, ო, ო, ო. ისერი არ მიცე ასა, ისერი არ მიცე. ასა ფეხებზე ადეკი. ფეხები, ფეხები გაშა. ისა ემუშავ, ემუშავ. აი გაჩე, ემუშავ. ისა. აი გაჩე, ემუშავ, ემუშავ. ტრიბუნაზე აიყვა. აპლოდისმენტები მეგობრებო. განახე სუ. შე ხელით იმუშავე. ხელით სიგძეზე, ხელით. ასლან სიგძეზე. ო, აი ეგრე კიდე. კიდე, კიდე, არ გაჩე, არა კიდე. მოხედავ ისინია ფეხში მოდი სულ წემი, სულ წემი. მეორე ფეხით. ასლან ცემე, ცემე. ასლან იდაყვი, იდაყვი. დავა! იდაყვი, ასლან იდაყვი. ო, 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 ეგრე, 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 ეგრე. ეგრე, ეგრე, ო, ო. ცემე! იგი აი Yeah, I'm gonna keep pushing, slow down, so you're gonna be good with me.
That's when it popped and it was sitting on the street. We kept on the back, only on the track. How else could you get to the business? We do a doggy style. All the while we do a doggy style. Yo, motherfucking ho! He fucked the bleeds off the bitch, he shake the jinx off his dick. And in a booty, he buries his motherfucking bone. And if there was a leftover, he rolled over and take a doggy back home. That's me. Damn, that tiger ray is talking to a nigga. I ain't bullshit, what are y'all doing? Yeah. This is another story about dogs. There's a dog that don't pee on trees. There's a bitch. So sad, Snoop Dogg. So get to poop or scoop up on the niggas talking shit. Sippin' on Tanqueray. Put my mind on my money and I'm out for Lagante. All A-G to the motherfuckin' E. Back with my nigga and send out below a P. سام راوند دوانه شیسان اشتاوند داد راوند زولی شدید باقا چوتی ندید ای سوپا زولاست Tantau da Kreuz Ato diskoteku da Madonna Merzolets Am 6-3 Stolis Zolis Zagis Zuta da Uitzkleba to es Mati Definiti Uso საღამოს მეორე ბრძოლას ციტალი კითხე თორვიკე ვარაძაშვილი Can't you see? Sometimes your words just hypnotize me. And I just love your flashy ways. Guess that's why they're broken, you're so free. Biggie, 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 can't you see? Sometimes your words just hypnotize me. And I just love your flashy ways. Damn, he's in the Kamuji Kutkita! Georgi Kogaturi! Well, I can welcome y'all to the fabulous Carolina West. I own this motherfucker. My name is Tata. Y'all niggas know who I am. Y'all niggas tan up shit. But we got something old and something new for y'all tonight. Put your hand together for Snoop Doggy Dogg, the dog pound, and the fabulous dramatic. It's like everywhere I look and everywhere I go, I'm hearing motherfuckers trying to steal my flow, but it ain't no bank. To see my nigga Coolio will be up on the game when I step through the door. You know, some of these niggas is so deceptive. Using
شغلش تو تو باشو بگم اوی خانوت نبیریدن اوه سویز باشو بگم خود تو تو نبیریدن اما اوی خانوت باشو بگم ایتیلی اخلاقی زمو گیدی چند کن باجوی تیدل کود خشی ببزول میسی اصاکی اترامتی چلی 76 کیلوگرامی از 85 سانتیمتری کلوبی آلفا گرین جورجیا تورنیکه اولاداشویلی تا میسی متوکه چمسکن مسخنی لورچ خود خیشی میسی اصاکی 86 چلی 76 کیلوگرامی از 88 سانتیمتری کلوبی ویب خیست خواسانی Georgi Kokochuri! Talk shit and I'm dumping. I had your whole fucking block bumping. Don't sweat, but check the technique. I'm unique like China. You never find a bomberama than this nigga behind you. So peekaboo, clear the way. I'm coming through. 1, 2, 3. You can't see me. I'm a G like that. Strap with hit heart tactics. I'm fucking miss you. I'm like in this racket. It's all like in this racket. გავახნეოთ მებრძოლები, პირველი რაუნდი! Catching slugs and I smoke weed for the fuck of it. Rough and rugged shit. It's unexplanatory how I get wicked, but it's mandatory that I kick it. Check it, I'm running hoes in 94. Now must approve it, hoes, barbie, sugar, rip it away. I'll be sticking and moving. Prepare for a woe, it's on. I'm headhunting. Hit the button, the light shit up.
პირველ ლაუნჯში საბმიშენ ერთზოდ მახშობელა ილეთით გაიმარჯვა კლუბი ვეფხის ყავსის მებზოლმა გიორგი კაკაჭურმა. Аплодисментებით გავაცილოთ მებრძოლები. ახლა კი წარმოგიდგენ შემდეგ ბრძოლას. წითელ კუთხეში სულიკო სინდალიშვილი. Right. All Philly hoes know it's Moschino. Every cutie with the booty for the coochie. Now who's the real dookie? Meaning who's really the shit? Them niggas ride dicks. Frank White puts the stick called the Lexus LX. 4.5 bulletproof glass tips. If I want some ass, gon' blast squeeze first. Ask questions last. That's how most of these so-called gangsters pass. At last, a nigga rapping about blunts and bras, kicks and bras, menage a trois, sex and expensive cars. I still leave you on the pavement. Condo paid for, no car payment. At my arraignment, no for the plaintiff. Your daughter's tied up in the Brooklyn basement. Face it, not guilty. That's how I stay filthy. Richer than Richie, so you niggas come and get me. You see, sometimes your words just hypnotize me. Your flashy words, you're so funny. Your words just hypnotize me, and I just love your flashy ways. Guess it's why they broke and you're so mean. I can fill you with real millionaire shit. That's cargo, my cargo, 160, swiftly. Wreck it by your new one. Your crew run, run, run. Your crew run, run. I know you sick of this lame brand. Nigga with flows, girl, say he's sweet like licorice. So get with this, nigga, it's easy. Girlfriend, here's a pick. Call me round 10. Come through, have sex on rough, that's perfect. Come up to your job, hit you while you're working. For certain, pop a freaking, not speaking. Leave the ass leaking like rapper demo. Tell him move, take their clothes off slowly. Kill them with the force like baby. Dick black like Kobe. Watch me roam like Roman. ახლა კი წარმოგიდგენთ მებრძოლებს. წითელ კუთხეში მებრძოლი 29 წლის 61 კილოგრამი 168 სანტიმეტრი კლუბი ალფა გრინ ჯორჯია სულიკო შიტალიშვილი. Да, მისი მეტოქე ლურჯ კუთხეში 20 წლის 61 კილო 175 სანტიმეტრი კლუბი ვეფხის ყაოსანი ელგუჯა გოგია. მაჩი თავარი საჯი შოთა გოაშვილი. Первый раунд!
y'all to the fabulous Carolina West. I own it, motherfucker. My name is Tata. Y'all niggas know who I am. Y'all niggas tan up shit. But we got something old and something new for y'all tonight. Put your hand together for Snoop Dogg and Dog, the Dog Pound, and the fabulous Dramatics. It's like everywhere I look and everywhere I go, I'm hearing motherfuckers trying to steal my flow. Beware, OG! Έκανε κορίνο καούτι τα ημαρτζουά Κουμπί ου έπχεις καούς της με πτώμα Ελκουτσά κόκκια! Απλωτισμέν τεβιτ καούτσιο με πτώλεβι Τα χλα τσαρμογίτγεν Σεμδέγ βζόλας Ιτελ κουτχέσι Νοτάρ ματατόρ κουτιμασβίλι You give me 10 bitches and I'll fuck all 10. See my homie Snoop Dogg sipping juice and gin. Don't slip, I'm for the set trip to get paper. Styles vary, packing flavor like lifesavers. Ain't that something? Talk shit and I'm dumping. I had your whole fucking block bumping. Don't sweat, but check the technique. I'm unique like China. You never find a bomberama than this nigga behind you. So peekaboo, clear the way, I'm coming through. One, two. You can't see me, I'm a G like that, strapped with hit hard tactics. A fucking menace using hoes like tennis rackets. It's on again, it's on and popping. All I see is green, so there ain't no stopping. I wanna see some panties dropping. I'm coming from LA, she used to chill with Dre up in Compton. Τα μισή με το κερούς κουτχέσι Γιώργη Σαραπίτε! Αχλά και τσάμω και τριάτ με ψόλες Τσεμ καν μαζουλί φτιτελ κουτχέσι Με ψόλι, οτσνά τχούτ με τη τσλί Σαμωτσνά τσουίτ με τη κιλογράμμι Ας σαμωτσνά τχούτ με τη σαντιμέτρι Κλουμπί Αλφα Γκριν Τζόρτζια Νοτάρ ματατάρ κουτί Πασίλι Τα μισή μου την αυδεκέ τσέμγα μάτσχνη λουρτ κουτχέσι Με ψόλι ο τσίτσλις Σαμωσνά τσουτμέτη κιλογράμμι Ας σαμωσνά τέξουμέτη σαντιμέτρι Κλουμπί γρόμι Γιώργη Σαραπίτε Μη ουε σαμωτ με ψόλεψ Μάτσιν φταουαρι ρεφερι σωτά ακόλα σου Καλόμ χαίρον με βζόλεμπι! Πυρουαλή ραούντι!
გავახნევთ მეგობრებო მეძოლები. პირველი სისხლი დაიღო რა ოქტაგონზე. გავამხნევოთ მებრძოლები. მეძოლები თქოთ მოდით. მეორე რაუნდში ტექნიკური ნოკაუტით გაიმარჯვა მებრძოლმა კლუბი გრომიდან გიორგი შარაპიძე. მიულოცოთ მას. მინდა ერთი რამ თქვა. ნოდარ კუტიბაშვილი 35 წლისაა და უკვე 18 წელია და უღალავად ემსახურება საქართველოს ჯარებს. მიესალმით მას. ახლა კი ცოტა წონა დავამძიმო და წარმოგიდგენთ მებრძოლებს წითელ კუთხეში. Gennady Shershaliani! Get
Metropolis on the edge of control. They take our money, but they won't take our soul. Fuck that, ain't gon' do it no more. Won't do what we told, and we ain't gonna flow. We gon' go. Δάμι συμμετοχή Αρε να χατακία Ποτέ τσάμω γελγινότ. Σε έμκαν μάτζουνε ούτς ήθελ κουτχέσι. Με πτζόλι ούτς τα τόρμετι τσλίτς. Οτχμούτς τα τσάμετι κιλόγραμμι πλεούσι. Ας οτχμούς τα τι σαντιμερδι. Κλούπι Σουάνι. Κανάδι Σεζαριάνι. Τα μισή μετοκή ούτς τα τσάμετι τσλίτς. Οτχμούς τα τσάμετι πλεούσι. Ας οτχμούστα χούτι σαντιμέτρι, κλούπι αχαλ καλάκι καρές, να χατακιά! Გავხედოთ მებრძოლები. პირველი რაუნდი.
سم چهره در چهره مولودی که بگو بگو Ամեմշի պիլեր ավունչի, տեկնիկորի նոկահուտ իտկայի մարջվա, կլովի սանիս մեր ձոլնա գենադի ժանժալի անմա, մի ուղոշոտ մեզ. Аплодисменты, мебзолис! Ахлак, идь амогит, где чем дек бзолас! Итал Кутхэши! Георги! Пация! Ամիսի մետոք է, լուրջ կուտխեշի, գիորգի կանկավա! Գետիլ մեգոբրելով, ծամոգ իրգեն մեպձոլև, չենգան մաջույնց իտել կուտխեշի, մեպձոլի, 84 լիս, 77 կիլոգրամի, 184 սանտիմետրի, կլուբի, ալֆագրին ջորջիա, գիորգի պացիա, Ամիսի մետոք է չեմ կան մաշխին լուջ կուտքեշի, մեպձոլի 83 լիս, 77 կիլոգրամի, 175 սանտիմետրի, կլուբի ջիքի, գիորգի կանկավա! Մեպձոլևի, Ավոնքրեոտ մեպ զոլեպի,
პირველი რაუნდი. გაუხილოთ მებრძოლები, მეტი აქტიურობისათვის, მეტი სანახაობა გვინდა. ნამდვილი მგლის და ჯეკი შერკინება. მეტი აქტიურობა, მეტი აქტიურობა.
Come on, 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 კარგი პირველი რაუნდი გვაჩვენეს ბიჭება. Გამახეოთ მებრძოლები. მეორე რაუნდი. ფაი.
მეგობრებო, ეს იყო უდიდესი ბრძოლა. ნამდვილი ჯიქის და გლიშერ კიდება. არ დაინდეს ერთმანეთი იბრძოლეს ბოლომდე. მა თავის ხასიათი გამოხატეს. აპლოდისმენტები მებრძოლებს. უფრო მამაყალი აპლოდისმენტები მებრძოლებს. მათ ეს დაიმსახურეს ორივემ. და მეორე რაუნდში ტექნიკური ნოკაუტი. გაიმარჯვა ლურჯი კუთხიდან კლუბი ჯიქის მებრძოლმა გიორგი კაკაო. აპლოდისმენტები გავაციოთ მებრძოლები. მეგობრებო, სანამ თავარ ბრძოლასთან მივიდოდეთ, მე მინდა რომ გითხრათ დღევანდელი საღამო არის ჰეშტეგ მეტი სპორტი ბავშვებისთვის. ვიდრე რაც უფრო მეტი ბავშვი იქნება სპორტში ჩართული, მეტი ახალგაზრდა ჩაერთვება სპორტში, მით უფრო ძლიერი და ჯანმრთელი ვიქნებით და სხვა ესე მარტივად ვერ მოგვიგებს. შესაბამისად, ჩვენ ლიგა IGC და Roof Development-ი ვერთიანებით ყოველთვიურად რო ჩავატაროთ ესეთი შესანიშნავი ღონისძიებები და აი ამ ბიჭებს, აი ამ მებრძოლებს, რომელთა გამოდიან სის ზღვრიან ერთმანეთს, თავგან წივით ებძვიან, მარა ბოლოს ყველა ერთმანეთს ძმურად ეხუტება, აი მაგის საშუალება მიცეთ და დავამტკიცოთ, რომ ჩვენ არ ვართ მოძალადეები, ჩვენ ვართ ძალისმიერი სპორტსმენები. ახლა კი მინდა წარმოგიდგინოთ დღევანდელი დღის მთავარი ბრძოლა! და მინდა მოვიხმო წითელ კუთხეში მებრძოლი ლევან კირთაძე! მეტოკე ლუჩ კუთხეში მათე სანიკიძე.
მეგობრებოთ, ევანდელი საღამო კულმინაციას მიუახლოვდა. და თამამმა შემიძლია საკუთარ თავს იმის უფლება მისცე, რომ ვთქვა ასეთი ბებძოლები ამ ზონაში იშვიათად მინახავს ჩვენთან საქართველოში და წარმოგიდგენთ ბებძოლ წითელ კუთხეში. მისი ასაკია 24 წელი, 66 კილოგრამი, 175 სანტიმეტრი. Клубы Альфа Грин Джорджия. Лавар Пиранья Кирдаце! Да, миси медоке лурчку тхэши. 22 цели, 76 килограмми. 180 сантиметри. Клубы Чемпионта Академия. Мате! Senekcen Sanikise! Miesamet Bebzole! Da megobrebu! Ketili ikos tkveni mobzane ba udedi sanakhaoash. Gavam khnevot Bebzolebi, pirveli raundi! Განხრევეთ ბებძოლები!
Thank you.
მეგობრებო, თქო დასხედით ყველა, იმიტომ რომ სხვები ვერ ხედავენ თქვენს უკნიდან. და თავარი ბძოლის გამარჯვებული გახდა საბმიშენით კეძოთ მახშობელა ილეთით მებძოლი კლუბი ჩემპიონთა აკადემიიდან მათე სენეჯეი სამიგიძე. Аплодисменты мебзоли! Мегобребо, хвой вас диди мадлоба, мебзоли бистуис. დიდი მადლობა პირველ რიგში მებრძოლებს ამ შესანიშნავის ანახაობრისთვის და გელოდებით ყველა შემდეგ ივენტზე. შესაბამისად, ადენეთ თვალყური ჩვენს Instagram-ს AGC ლიგას და ჩვენს Facebook-ს Alpha Greens. შემდეგ ივენტზე გელოდებით ყველას, ვისაც არ გინათ მსგავსი კარგი სანახაობა გამოტოვოთ. მადლობა თქვენს.